მმართველი გუნდის სიის პირველი ნომერი და პრემიერობის კანდიდატი უკვე ცნობილია ნაციონალური მოძრაობის პროპორციული სიის სათავეში. დავით ბაქრაძე იქნება ხოლო პრემიერ-მინისტრობის სავარძელს და ისევ ვანო მერაბიშვილს ჩააბარებენ. მმართველი პარტიის გარდა საკუთარი სიის პირველი ნომერი ამ დროისთვის არჩევნებში მონაწილე არცერთ პოლიტიკურ სუბიექტს არ დაუსახელებია. ცნობილია მხოლოდ კოალიცია ქართული ოცნების პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი. მომავალ არჩევნებში მმართველი პარტიის ძირითადი დასაყრდენი უკვე ცნობილია. ნაციონალური მოძრაობა სიის პირველ ნომრად ამომრჩეველს მოქმედ პარლამენტის თავმჯდომარეს, ხოლო პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად მოქმედ პრემიერს თავაზობს. ვენი კანდიდატები, ბატონი ვანო მერაბიშვილი, ბატონი დავით ბაქრაძემ ზად არიან მონაწილეობა მიიღონ პოლიტიკურ დებატებში საქართველოს სატელევიზიო სფეროში. მართველი პარტიისგან განსხვავებით სიის პირველი ნომრის დასახელებას არჩქარობს ქართული ოცნება. კოალიციაში ფიქრობენ, რომ უკვე პრემიერი მერაბიშვილი ამ ეტაპზე საპენსიო თანამდებობას იკავებს, მისი პორტფელი პოლიტიკურ ძალას ახალი კონსტიტუციის ამოქმედების შემდეგ შეიძენს. მერაბიშვილი ეხლაც არის პრემიერი. აქამდე ეს თანამდებობა რაღაცა საპენსიო თანამდებობას გავდა. თუ კი ეხლა რამე შეიცვალა და მერაბიშვილი ეხლა სხვანაირი კანდიდატია პრემიერობის, ანუ იმ პრემიერობის კანდიდატია, რომელიც საკონსტიტუციო ცვლილების შემდეგ უნდა შევიდეს ძალაში, ანუ თუ კი იგი უნდა იყოს ქვეყნის პირველი პირი, მაშინ ეს სხვა ვითარება. დაახლოებით ერთ კვირაში დაასახელებენ პროპორციული სიისა და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებს ქრისტიან-დემოკრატები და ახალი მემარჯვენეები. ვინ იქნება ქრისტიან-დემოკრატების პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი? ამაზე განცხადებას გააკეთებს პარტიის ლიდერი ვანო მერაბიშვილიც, მიხეილ სააკაშვილიც, დავით ბაქრაძეც, ყველანი ერთად, მათ თანამოძმეებთან ერთად არიან პასუხისმგებლები იმ ყველაფერზე, რაც ამ წლების განმავლობაში ჩვენს ხალხს დამართეს, ასე რომ მე არ მგონია, რომ ვანო მერაბიშვილის ფაქტორმა თუნდაც ერთი დამატებით იმ ხარდამ ჯერი რო შეძინოს ნაციონალურ მოძრაობას. კარგია, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ აღიარა ხმამაღლა თქვა, როგორც იქნა, რომ მიხეილ სააკაშვილი აღარ იქნება მათი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი. აქამდე ისინი მალავდნენ ამას შეფარვით და ხან მინიშნებებით სხვადასხვა მიმართულებებით ლაპარაკობდნენ, მაგრამ დღეს მოუწიათ ამის აღიარება. 2012 წლის 1 ოქტომბერს არჩეულმა პარლამენტმა ძალაში უნდა მიიღოს კონსტიტუციაში განხორციელებული ცვლილებები, რომლის მიხედვითაც პრემიერს გაზრდილი უფლებები, ხოლო პარლამენტს მაკონტროლებელის ფუნქცია ექნება. პრემიერ-მინისტრი, რა თქმა უნდა, ამ არსებული რედაქციის მიხედვით არ არის ცენტრალური ფიგურა. 2013 წლიდან პრეზიდენტის უფლებამოსილებები აღმასრულებელ სფეროში აბსოლუტურად ნულიფიცირებულია. პოლიტიკურმა პარტიებმა პროპორციული სია 2012 წლის 1 სექტემბრამდე ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში უნდა წარადგინონ.